მე ახლა ვიმყოფები ზაგრებში და მინდა დაგათვალიერებინო ტექნოლოგიური მუზეუმი, რომელიც ზაგრებში მდებარეობს. ჩვენ ახლა ერთად ვნახავთ მუზეუმს, სადაც არის ასევე ნიკოლა ტესლას ოთახი. ნიკოლა ტესლა იყო ფიზიკოსი, ინჟინერი და გამომგონებელი ელექტრო და რადიოტექნიკის სფეროში. ის დაიბადა 1856 წლის 10 ივლისს ავსტრია-უნგრეთში, დღევანდელ ხორვატიაში, სოფელ სმიანში. ტესლას ელექტრული გამოგონებისადმი ინტერესი გამოიწვია დედამ, ჯუკა მანდიჩმა, რომელმაც გამოიგონა მცირე საყოფაცხოვრებო ტექნიკა, როდესაც მისი ვაჟი იზრდებოდა. ტესლას მამა კი იყო სერბი მართლმადიდებელი მღვდელი და მწერალი, და მან აიძულა, რომ მისი შვილი მღვდელსახურებაში გაწევრიანებულიყო, თუმცა ნიკოლა ტესლას მეცნიერება აინტერესებდა. ნიკოლა ტესლამ დაამთავრა დაწყებითი და საშუალო სკოლა. 1860 წელს კი გადავიდა კარლოვაჩში, რათა ესწავლა უმაღლეს სასწავლებელში, სადაც გაკვეთილები ტარდებოდა გერმანულად, როგორც ეს ჩვეულებრივ იყო ავსტრია-უნგრეთის სამხედრო საზღვრის სკოლებში. ამ დროისთვის კი ხორვატია შედიოდა ავსტრია-უნგრეთის შემადგენლობაში. 1875 წელს ნიკოლა ტესლამ დაემსახურა უმაღლესი შეფასება, ჩააბარა 9 გამოცდა და მიიღო ტექნიკური ფაკულტეტის დეკანის მამისადმი მიძღვნილი წერილი, რომელშიც ნათქვამი იყო: შენი შვილი არის პირველი რანგის ვარსკვლავი. ნიკოლა ტესლა მოღვაწეობდა საფრანგეთსა და ამერიკაში. 1891 წელს კი მიიღო ამერიკის მოქალაქეობა. მეოცე საუკუნის დასაწყისში ნიკოლა ტესლა გახდა ცნობილი თავისი მეცნიერული მიღწევებით ელექტროობასა და მაგნიტიზმის სფეროში. მან ააგო პირველი რადიოგადამცემი მისურის შტატში, ქალაქ სენტ-ლუისში. რადიოს გამოგონების შემდგომ მან მოიპოვა საერთაშორისო აღიარება, როგორც გამორჩეული ინჟინერ-ელექტრიკოსი. ნიკოლა ტესლამ ასევე გამოიგონა X-სხივი რენტგენის გამოჩენამდე. მან ასევე ჩაატარა რამოდენიმე ექსპერიმენტი და სურათი გადაუღო საკუთარი ხელისძვლებს. ამ ინფორმაციის გადამოწმების შემდეგ გახდა ცნობილი, როგორც X-სხივების გამომგონებელი. ნიკოლა ტესლა მუშაობდა ნიუ-ჯერსიში ტომას ალვა ედისონთან. ტომას ალვა ედისონი იყო ამერიკელი მიწარმე და გამომგონებელი ელექტრიფიკაციის სფეროში. ნიკოლა ტესლა იკვლევდა მაღალი სიხშირის ცვლადი დენის დინებას, და სწორედ ეს ცვლადი დენი იყო განხეთქილების მიზეზი ტომას ედისონთან. ნიკოლა ტესლა და ტომას ედისონი ერთმანეთთან ომში ჩაერთნენ ელექტროდენის საუკეთესო ფორმისათვის. ტომას ედისონი უპირატესობას ანიჭებდა მუდმივ დენს, რომელიც მიედინება ერთი მიმართულებით, ხოლო ნიკოლა ტესლას კი ცვლადი დენი ერჩინა, რადგანაც ცვლადი დენი პერიოდულად იცვლის მიმართულებას. საბოლოოდ ნიკოლა ტესლამ გაიმარჯვა, რადგან ცვლადი დენის გაცილებით დიდი ეფექტიანობა აღმოჩნდა. ნიკოლა ტესლას მოიხსენიებენ, როგორც 21 საუკუნის შემქმნელს, რომ არა ნიკოლა ტესლა ალბათ სახლში ელექტროენერგიაც არ გვექნებოდა. ის მუდმივად ეცებდა გზებს, რომ ადამიანებისთვის შეემცირებინა მანძილის პრობლემა კომუნიკაციის გაუმჯობესებით, ტრანსპორტირებით, ენერგიის გადაცემით. ის ოცნებობდა ერის კეთილდღეობაზე, ეს ჩანს მისი წერილებიდან, მისი ნაშრომებიდან და მოსაზრებებიდან. მას მიაჩნდა, რომ ადამიანებს უნდა გამოეყენებინა დედამიწის ელექტროენერგია და მასში ფული არ ეხადათ, ისევე როგორც არ ვიხდით ფულს ჰაერში. ნიკოლა ტესლა იყო ადამიანი, რომელიც არ იბრძოდა თავისი მიღწევებისთვის. ხშირად ხდებოდა მისი მიღწევების მითვისება. ნიკოლა ტესლა ცხოვრობდა სრულიად სხვა სამყაროში, ის ძალიან განსხვავდებოდა სხვებისგან. მთელ ფულს ხარჯავდა ექსპერიმენტებში და მტრედების საკვებში. მას განსაკუთრებით უყვარდა მტრედები, და როცა ის სეირნობდა პარკში, მტრედების არმია მიყვებოდა. ერთ დღეს სეირნობისას ნიკოლა ტესლამ ნახა დაჭრილი თეთრი მტრედი, რომელსაც უვლიდა და გაზარდა. თეთრი მტრედი მეცნიერს ყოველდღე აკითხავდა და მას უჩვეულო ურთიერთობა ჩამოუყალიბდა თეთრ მტრედთან. ერთ დღეს მტრედი გარდაიცვალა. მტრედის გარდაცვალება კი საბედისწერო აღმოჩნდა ნიკოლა ტესლასთვის, და მეორე დღესვე თავადაც გარდაიცვალა.
Nikola Tesla გარდაიცვალა ამერიკის სასტუმროში სახელად ნიუ-იორკერ. ის არასოდეს დაქორწინებულა, მაგრამ ერთხელ განაცხადა, რომ მტრედზე იყო შეყვარებული. ეს მტრედი ისე მიყვარდა, როგორც კაცს ქალი. მასაც უყვარდი. როდესაც ის მყავდა, ჩემს ცხოვრებას აზრი ჰქონდა. Nikola Tesla დღეს აღარ არის, თუმცა მისი ბავშვობის ოცნება ასრულდა. ის ყოველთვის ოცნებობდა ნიაგარას ჩანჩქერის ენერგიის გამოყენებას. 1895 წელს მან დააპროექტა პირველი ჰიდროელექტროსადგური ნიაგარას ჩანჩქერზე. ნიაგარას ჩანჩქერის ჰიდროელექტროსადგურის დაპროექტებიდან 2 დღის შემდეგ კი ნიკოლა ტესლამ დააპროექტა 11 კილომეტრიანი სიგრძის ელექტროგადამცემი ხაზი და ქალაქის განათების ქსელი ხორვატიაში, ასევე მთელ ევროპაში. ეს იყო პირველი ელექტროენერგიის სისტემა. ახლა კი მინდა განახო კრკას პარკი ხორვატიაში, სადაც ნიკოლა ტესლამა აშენა პირველი ევროპული ჰიდროელექტროსადგური. ჰიდროელექტროსადგურის ისტორიული მნიშვნელობის გამო კრკას ეროვნული პარკი დაცულია როგორც ინდუსტრიული არქიტექტურის ძეგლი. კრაკინსკის ბუკ, ასე ქვია ამ ჩანჩქერს, რომელიც ყველაზე დიდი არის კრკას ეროვნულ პარკში. ძალიან ლამაზი არის, თქვენ ახლა საშუალება გაქვთ ნახოთ ულამაზესი ჩანჩქერი. ცხრება ძალიან ლამაზი არის. აი რელაქსაციის სუპერ ადგილია ჩემი აზრით, იმიტომ რომ შეგიძლიათ წყალს მოუსმინოთ, ასევე დაწყოთ ლამაზესი ხედით. ძალიან ლამაზი არის. ნადირობს ძაღლი, იხვს მთელი პარკი. ძალიან სასაცილო და საყვარელი ძაღლია. ძალიან უნდა რომ დაიჭიროს იხვი და სამწუხაროდ არ გამოსცეს. სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ, მე არ მინდა რომ ნახო როგორ დაიჭერს, მაგრამ მიხარია რომ ვერ დაიჭირა. თუ მოხვდებით ხორვატიაში და გეკნებათ შესაძლებლობა, რომ ესტუმროთ პარკს. ორი პარკი არის. ერთი არის კრკა ეროვნული პარკი, რომელიც ძალიან ცნობილია და ასევე პლიტვიცას ტბების ეროვნული პარკი. ეს იყო კრკას ეროვნული პარკი. ხორვატიაში ძალიან ლამაზი არის. უბრალოდ აქ უფრო ნაკლები დრო გავატარე, იმიტომ რომ სულ რაღაც ერთ დღეში მოვინახულე ჩანჩქერი. დაახლოებით უკვე ვარ 2 საათზე მოვედი, ახლა კი დაახლოებით არის 6 საათი, 4 საათია რაც შეერნო კრკას ეროვნულ პარკში. ხოლო რაც შეეხება პლიტვიცას ეროვნულ პარკს, ზუსტად 2 დღე გავატარე იქ, იმიტომ რომ პლიტვიცას ეროვნული პარკი გაცილებით უფრო დიდი არის ვიდრე კრკას ეროვნული პარკი. თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ. თუ გსურთ რომ ნახოთ უფრო მეტი ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი. მე კი ძალიან დიდ მადლობას გიხდით იმისთვის, რომ მიყურებთ და ხართ ჩემთან ერთად, იზიარებთ ჩემს გამოცდილებას მოგზაურობისას. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მე დროებით დაგემშვიდობები და აბა კარგად.